27 დეკემბერს მცხეთაში საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა 2022 გამართა. 9 წელი არა საქართველოში პროექტი პერსონა იმართება და კულტურის, მედიცინისა და სხვა მრავალისფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ქვეყნის წარმატებულ ადამიანებს აჯილდოებს. პროექტის დამფუძნებელი პროდიუსერი და ჟურნალისტი იოსებ კავკავაშვილია. 2013 წლიდან დღემდე პროექტ პერსონას არაერთი ლიცენზია აქვს მიღებული. Ești უკვე მეცხრე საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა იმართება სფეროს განვითარებისა და ხელშეწყობისთვის ყოველწლიურად 60 წარმატებული ადამიანი ღებულობს პერსონას ტიტულს. Მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ ნდობისთვის და მხარდაჭერისთვის საზოგადოებას, იმ ადამიანებს, ვინც დღეს ესწრებიან ღონისძიებას, იმ ადამიანებს, ვინც ჯილდოვდებიან და რა თქმა უნდა ბორდის წევრებს, რომლებმაც მთელი წელი თავდაუზოგავად იშრომეს, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. Პროექტზე მუშაობს 15-კაციანი ბორდი, ეთერ მდინარაძის ხელმძღვანელობით. ბორდის თითოეული წევრი წლიდან წლამდე დაუღალავად შრომობს, რათა აღმოაჩინონ საინტერესო ადამიანები, რომლებიც ღირსეულად მიიღებენ პერსონას ტიტულს. ჩვენი ღონისძიება უკვე 9 წელია, რაც იმართება საქართველოში. Უამრავი ცნობილი ადამიანია დაჯილდოებული. Uamravi, ისეთი ადამიანი შეიძლება არა ცნობილი იყოს ადამიანი, მაგრამ თავის სფეროში, სფეროს განვითარებაში საკმაოდ დიდი წვლილი ჰქონდა შეტანილი და დღესაც რა თქმა უნდა, აი ესეთი ადამიანები ჯილდოვდებიან. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების რიგით მეცხრე ცერემონიას მცხეთის კულტურის ცენტრმა უმასპინძლა. ღონისძიებაზე იმყოფებოდნენ ცნობილი სახეები, საუკუნისა და წლის პერსონის ტიტულის მქონე ადამიანები. Ამ დაჯილდოებას არ ველოდი. Martalitat, saugunis personalul tuar, sa interesu ademenul copilului, dar asta cam e gete mi-a luat, s-o revaș. Ravis, metis ca gete mi-a șemez la obat. Evrina me, de gulim celebaro, is samușau, romelic, nido, dar romel mușau, scandahan ar merge. Magram, ar aușa, s-o revaș, în azi, evitam așa. Ძალიან დიდი პატივია შევთვის. მიხარე. Ძალიან კარგი ესეთი საღამოები რო ტარდება და ესეთი დაჯილდოვები რო ხდება. Ადამიანები რო შრომობს, მისი შრომა თუ არ ფასდება, მაშინ აზრი არ აქვს არაფერს, რისთვის შრომობ და მე მიხარია რომ არიან ისეთი ადამიანები გამორჩეულები, რომლებიც ზრუნავენ ცნობილ წარმატებულ ადამიანებზე და მათთვის ყველაფერს აკეთებენ, რომ მათი ღირსება დაიცვან და დააჯილდოვონ და რაღაცა წოდება მიანიჭონ. დღეს დაჯილდოებაზე ვარ პერსონა 2022, რაც როგორც პოეტის რანგში ჩემი მეოთხე კრებული გამოვიდა, რომელიც კულტურის სამინისტრომ დააფინანსა. Მეოთხე კრებულმა მოიარა რაიონები, სადაც მქონდა შეხვედრა კონკრეტული რაიონების მოსახლეობასთან. Პროექტ პერსონას 2022 წლის საქმიანობა დაჯილდოების გრანდიოზული ცერემონიით დასრულდა. ორგანიზატორები და ბორდის წევრები 2023 წელს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებენ მუშაობას წარმატებული ადამიანების აღმოსაჩენად.